ხულუტის ციხე დარბაზის სამეტაპიანი სარებილიტაციო სამუშაოები დასრულდა, ძეგლი RMG-ის სამთო მოპოვებით არეალში მდებარეობს. Სწორედ ამიტომ კომპანია მის რეაბილიტაციაზე პასუხისმგებლობა სრულად დაიღო. Samușaubi și ezgudului pasul cu zgâblubi sa zogadoiba industriam și asru. Mim din are proces monitoring sa agresis comitetis culturului mem cu dreobis tuis uțebda da ceglis restaurația activistebis inițiativi daicu. Reabilitire bune, ციხე სიმაგრის prezentațias, proiectul ჩართული ყველა პირი დაესწრო, უნდა ითქვას, რომ სტუმრებს საშუალება ჰქონდათ, მე-17-მე-18 საუკუნის პერიოდის საბრძოლო იარაღების სამოსსა და ეთნოგრაფიულ მასალას გაცნობოდნენ. Უფრო მეც კი სალომე ჯიჯელავა სიუჟეტიდან გავიქებთ. Ხულუტის ციხე დარბაზის სამეტაპიანი სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდა. Ძეგლი RMG-ის სამთო მოპოვებით არეალში მდებარეობს. Სწორედ ამიტომ კომპანიამ მის რეაბილიტაციაზე პასუხისმგებლობა სრულად აიღო. Ჩვენი კომპანია უკვე ერთი წელი არის გაეროს გლობალური განვითარების შეთანხმების ქსელის წევრი. გაეროს მდგრადი განვითარებას გააჩნია 17 მიზანი, რომლის მე-11 მიზანია ქალაქების და დასახლებების მდგრადი განვითარება, რომელიც თავისთავში მოიცავს კულტურული მემკვიდრეობის და ბუნებრივი რესურსების დაცვას. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ხულუტის ციხის აღდგენა რეაბილიტაცია შესაბამისობაში მოდის მე-11 მიზანთან, რომელიც ჩვენ განახორციელეთ. Რეაბილიტირებული ციხესიმაგრის პრეზენტაციას პროექტში ჩართული ყველა პირი დაესწრო. Titoli cartelis, titoli musahlis, valia, istoriuli, zeglebi, dauitsuat, șevinahot, șevinarciunot, is autointurobada, reabilitația ceautardes, romlebic, regionis maștabit, aris, ala municipalității, armod genel. Este ce-mi trebuie să tarțimnebuli ora aricneba, iserta de tiro, mășic, kerzo, sectorii mihi, smuneți leopas. Ციხის სახელი სოფელ ხულუტს უკავშირდება, რომელიც დღეს აღარ არსებობს. Ახლად რეაბილიტირებული ძეგლის გარდა სტუმრებს საშუალება ჰქონდათ მე-17-მე-18 საუკუნის პერიოდის საბრძოლო იარაღებს, სამოსსა და ეთნოგრაფიულ მასალას გაცნობოდნენ. 2020 წლიდან კომპანია RMG-ის დახმარებით აღდგენილი იქნა ხულუტის ციხე. ციხე ისტორიული მნიშვნელობისათვის, როგორც რეგიონისთვის, ასევე მთლიან საქართველოსთვის. 2021 წლის სექტემბრიდან ხულუტის სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ეტაპი დაიწყო. Პროცესი სამ ეტაპად ტარდებოდა. Იმის გამო, რომ ციხედარბაზის მთავარი მერვე კოშკის მდგომარეობა გაცილებით რთული იყო, სამუშაოების დიდი ნაწილი სწორედ მასზე მიმდინარეობდა. კოშკზე არსებული ბზარი ამოავსეს და გაწმენდის დროს აღმოჩენილი ავთენტური საფეხურების კონსერვაციაც ჩაატარეს. Ასევე დასრულდა იატაკის მოწყობის ყველა საჭირო სამუშაოც. აღსანიშნავია ისიც, რომ ვიზიტორების უსაფრთხო გადაადგილებისთვის კოშკთან ასასვლელ ბილიკზე ლითონის მოაჯირი დამონტაჟდა. Აი, წარმოიდგინეთ, სადაც ჩვენ ვდგევართ, აქ ორი სართული მარტო მიწა იყო გატანილი და ხელმცენარეებისგან გაწმენდილი, ასევე ხელმცენარეები არსებობდა მთლიანად მთელ ძეგლზე. სწორედ აი ამ გატანილი მიწის შედეგად აღმოჩნდა ეხლა სწორედ ის ქვევრები მარანი, რომელზეც ეხლა ჩვენ ვიმყოფებით, ასევე აღმოჩენილი არის ტყვის ბურთები, რამაც დაადასტურა ის მოსაზრება, რომ ხურუტის ციხე დარბაზს ტყვის სასროლი შურდული არ მცირე ზორმის ზარმაცნებით გააჩნდა. ძეგლის ისტორია არ თავდება დღეს, ციხე დარბაზის ისტორია დღეიდან იწყება. კომპანია RMG ეროვნული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე ზრუნვას მომავალშიც გეგმავს.